თქვენ უყურებთ აქტუალურ თემას Star Viziაზე და უსმენთ Star FM-ზე. მე ლევან ინასარიძე ვარ, მოგესალმებით. მიიწურა ეს კვირაც და არაერთი საინტერესო მოვლენა დაფიქსირდა ჩვენს ქვეყანაში, როგორც პოლიტიკურ, ასევე ეკონომიკურ სარბიელზე. თქვენს დღევანდელ ყურადღებას სწორედ ამ უკანასკნელ თემატიკას დავუთმობ, რადგან ჩვენი ქვეყნის ეკონომიკური მდგომარეობა, ლარის კურსის ვარდნა და ინვესტიციების შემცირება უკვე საერთაშორისო გამოცემების ინტერესებშიც მოექცა. ასე მაგალითად, საერთაშორისო სარეიტინგო სააგენტო Fitch რეიტინგის შეფასებით, გრძელვადიანი უცხოური და ადგილობრივი ვალუტის დეფოლტის რეიტინგში საქართველოს ეკონომიკის მდგომარეობა გაუარესდა და პოზიტიურიდან სტაბილურისკენ გადაიწია. საკითხის შეფასებისას გაითვალისწინეს ყველა ის მოვლენა, რომელიც საქართველოს ეკონომიკას შეეხო. Fitch რეიტინგის ინფორმაციით, ნავთობის ფასის ვარდნისა და რუსეთის წინააღმდეგ დადგენილი სანქციების გამო საქართველოს ეკონომიკამ განიცადა დიდი დარტყმა, რომელიც დამოუკიდებელ სახელმწიფოთა თანამეგობრობის წევრ ქვეყნებსაც შეეხო. ამ პროცესებმა გავლენა იქონია საქართველოს ვაჭრობასა და ფულად გზავნილებზე. ექსპორტი სწრაფად დაეცა, ხოლო ფულადი გზავნილები 25%-ით შემცირდა. აი სწორედ ამ თემებზე ვისაუბრებ ჩემს დღევანდელ სტუმრებთან ერთად. საეთერო სტუდიაში იმყოფებიან ანალიტიკოსი დემურ გიორხელიძე და ეკონომისტი 2030-ის წევრი მიხეილ დონდუა. და ჩემი პირველი კითხვა ჩემს სტუმრებთან იქნება ასეთი. Fitch რეიტინგის მიერ საქართველოს ეკონომიკური პერსპექტივის რეიტინგი პოზიტიურიდან სტაბილურამდე შემცირდა. ხომ არ ნიშნავს ეს იმას, რომ კომპანია გრძელვადიან პერიოდში საქართველოს ეკონომიკის მნიშვნელოვან წისვლას არ ვარაუდობს, ბატონებო, თქვენი აზრი მინდა? რეიტინგის მაჩვენებელია არ შეცვლა, მინუსი დარჩა როგორც იყო. ეს არის პერსპექტივის მაჩვენებელი, რომელიც პოზიტიურიდან სტაბილურამდე შეიცვალა, რაც ბუნებრივია. ასე მდგომარეობაშია ყველა ის ქვეყანა, რომელიც ამ ვითარებაში არის, სავალუტო კრიზისის ან ეკონომიკური, ვთქვათ, ვითარების გაუარესების ფონზე. შესაბამისად, ამ პროცესში საგანგაშო არაფერი რა იქამდე, ვთქვათ, მუდისმა გამოაქვეყნა რეიტინგი, სადაც პოზიტიური დატოვა, ასე ვთქვათ, პერსპექტივა. ორმა სარეიტინგო სააგენტომ დაახლოებით ერთი თვის შეიძლება უფრო ნაკლების განმავლობაში სხვადასხვა პროგნოზი და იქამდე სავალუტო ფონდმაც 15 აპრილს გამოაქვეყნა პროგნოზი, რაც მათი შეხედულებები, პროგნოზები ერთმანეთს არ ემთხვევა ბოლომდე, რაც მიანიშნებს ეს ყოველივე. მიანიშნებს იმას, რომ მყარი ჩამოყალიბებული პოზიცია რეგიონში, არა მარტო საქართველოში, საქართველოს ხორში, არა მარტო მთელს რეგიონში, მყარი ჩამოყალიბებული პოზიცია მომავლის შესახებ, ერთი წლის განმავლობაში, ორი წლის განმავლობაში შეიძლება მოხდეს, ზუსტად არ აქვს ერთიანი სურათი არა მთლიანად ჩამოყალიბებული სარეიტინგო სააგენტოებს და საერთაშორისო ორგანიზაციებს შორის, რატომ ვითარება არაორდინალური, აქ არის ძალიან მრავალფაქტორიანი, ასე ვთქვათ, დარტყმები რეგიონში, აზერბაიჯანი, სომხეთი, საქართველო, რუსეთი, უკრაინა, მოლდოვა, ბევრი სახელმწიფო არის, ასე ვთქვათ, ეკონომიკური ზრდის ტემპის შენელების, ვთქვათ, რისკების ქვეშ და შემცირებულია თითქმის ყველა ქვეყნის ეკონომიკური ზრდის ტემპი. სწორედ ამიტომაც სიფრთხილის გამო პერსპექტივა, რასაც ქვია პოზიტიური, რაც ნიშნავს პოზიტიური ველი თუ არა გაუმჯობესებას ერთი წლის განმავლობაში. ამ პერიოდში, ვთქვათ, Fitch რეიტინგმა განაცხადა, რომ არც გაუარესებას ველი, არც გაუმჯობესებას ის სიტუაცია, რაც იყო, ვთქვათ, სარეიტინგო მაჩვენებელი, უცვლელად დარჩება. ეს არის ჩემი ვარაუდი. ასეთი რამ განაცხადა Fitch რეიტინგმა თავისი, ვთქვათ, ანალიზის დროს. ბატონო დემურ, თქვენ ანალიტიკოსი ხართ და თქვენ როგორ შეაფასებთ პოზიტიურიდან სტაბილურისკენ რომ გადაიწია პერსპექტივა ხაზი გავუსვათ? ეხლა თავისთავად ცხადია, ყველა სააგენტოს საკუთარი მეთოდოლოგია გააჩნია და მეთოდიკა შეფასებებისა იდეალურად სწორი და იდეალურად თანხმედრილი არც ერთი არ არის, ამიტომ არის შეფასებებში განსხვავებები. რაც შეეხება სტაბილურ სიტუაციას, ერთი მხრივ თითქოს და არ არის ცუდი, რომ სტაბილური სიტუაცია, მაგრამ სტაბილიზაცია შეიძლება მოხდეს ცუდი მდგომარეობის მიდამოშიც. ამ მხრივ სწორედ საქართველოშია ეს სიტუაცია, როცა ჩვენ ძალიან არასახელბერო სიტუაციაში ვართ სტაბილიზირებული. ეს რამ განაპირობა შიდა ფაქტორებმა, გარე ფაქტორებმა, ხელისუფლების არასწორმა პოლიტიკამ ძალიან სერიოზულ შეცდომას, როდესაც ყველაფერს მიაწერს გარე ფაქტორებს. როდესაც ჩვენ არასწორად უყურებ სიტუაციას, ანუ მოცემულობების აღქმის უნარი არ გაგაჩნია სიღრმისეულად, შენ ყოველთვის ეძებ გარე გამამართლებელ მიზეზებს და არასდროს არ დასვა მკითხვას იმის თაობაზე, რომ რა არის პრობლემა, როგორ უნდა გადაიჭრას, რა გაკეთდა, რა ვერ გაკეთდა
თუ კი პრემიერ-მინისტრს მოусმენთ, ყველაფერი გაკეთებულა, ხო? ყველაფერი გაკეთებული რომ იყოს, სიტუაცია ასეთი ვერ იქნებოდა, ხო? ამიტომ ბუნებრივია ხელისუფლება სერიოზულად ცდება, როდესაც საგარეო ფაქტორებზე აკეთებს აქცენტს, რა მოხდა სინამდვილეში? სინამდვილეში მოხდა მარტივი რამ. თუ კი წლების განმავლობაში ნარჩუნდებოდა გაცილებით უკეთესი ფორმალური მაჩვენებლები, ხას უსვამ ფორმალური და არავითარ შემთხვევაში ეს არ იყო რეალური ეკონომიკური ზრდა, ეს არ იყო პროდუქციის წარმოების ზრდა, ან და თქვათ მომსახურეობის ზრდა, ეს იყო მაჩვენებლები, რომლებიც კლიენტში და პროდუქცია ხება პირველ რიგში თითქოს დაუმჯობესდებოდა, ამას თავისი მიზეზები ჰქონდა, მაგრამ თუ დააკვირდებით თქვენ სამუშაო ადგილების რაოდენობას 2003 წლიდან კი არა 98 წლიდან დაწყებული არაფერი არ შეცვლილა სამუშაო ადგილების თვალსაზრისით. ეხლა მითხარით როგორი შეიძლება იყოს ეკონომიკური ზრდა? კი, შეიძლება იყოს ერთადერთ ვარიანტში, თუ ტექნიკური პროგრესი გაქვს ძალიან რომ ვიტყვიან ინტენსიურ, ანუ ეს არის შინაგანი, რასაც ქვია ენდოგენური ტექნიკური პროგრესი, მაგრამ ტექნიკური პროგრესი საქართველოში არაფერი არ ცხია, იმიტომ აქ ტექნოლოგიები არ არის, აქ ინოვაციები არ არის, აქ არაფერი არ არის სინამდვილეში. ჩვენ გვაქვს ექსპორტი, სადაც მანქანების რეექსპორტი არის თითქმის 20% საერთო ჯამში. მეორე ადგილზე გვაქვს 9%-იანი თხილი და მესამე ადგილი გვაქვს სადღაც 7.5%-იანი ღვინოები. ქვეყანა, რომელსაც ასეთი სტრუქტურა აქვს ეკონომიკის, გასაგებია, როგორც კი საგარეო სიტუაციები შეთამაშდება, ეს ყველაფერი აისახება. შეიძლება ქვეყანა იყოს დამოკიდებული, მისი სავალუტო შემოდინებები იყოს ემიგრანტების ხარჯზე გადმოგზავნილი ფული, ხო? არადა ეს ძალიან არსებითი შემონადკადია, თქვენ წარმოიდგინეთ, მხოლოდ რუსეთიდან მილიარდას მილიონზე მეტი ფული ირიცხებოდა წლის განმავლობაში. ეხლა 200 და 300 მილიონის მოკლება ამ თანხიდან ისეთ ქვეყანაში, როგორც საქართველო, რომელსაც ფაქტიურად არაფერი არ გააჩნია. 16 მილიარდიანი მთლიანი შიდა პროდუქტი აქვს და ჩვენ გვეუბნებიან, რომ რაღაც კარგი ხდება, ხო? 16 მილიარდი მთლიანი შიდა პროდუქტი ნიშნავს საშუალო ამერიკული ზომებით, რო ვისაუბროთ, ერთი საშუალო ძლიერი ამერიკული ფირმის წლიურ, რომ იტყვიან, შემოსავალს. წლიურ შემოსავალს. ბატონო მიხეილ, თქვენ როგორ შეფასებას გაუკეთებთ ამ ყველაფერს? ბატონმა დემურმა აღნიშნა, რომ ფორმალურად მაინც ნარჩუნდებოდა იმ წლების განმავლობაში, მოკლედ ეს რაღაც დადებითი მაჩვენებელი და პრემიერის აზრით ყველაფერი რიგზეა, მაგრამ აქვე ითქვა, რომ თუ ყველაფერი რიგზეა, მაშინ რატომ გახდება ასე? მე ვფიქრობ, რომ პრემიერსაც არ ვიცი თუ თქვა ყველაფერი რიგზეა, თუმცა ჩვენ ვთვლით, რომ ყველაფერი რიგზე არ არის. ყველაფერი რიგზე როგორ იქნება, როცა ქვეყანა არის, ვთქვათ, ეკონომიკურად სუსტი ეკონომიკას სუსტ მდგომარეობაში, ხო? წლების განმავლობაში ეს არ დაწყებულა გუშინ დღეს, ეს არის მთელი წლების. მაგრამ ჩვენი ამჟამინდელი ხელისუფლება აცხადებს, რომ პრინციპში ყველაფერი რიგზე არის თუ არა, ყოველ შემთხვევაში მიდის აქეთკენ რომ იყოს. სად მოსდის შეცდომა ხელისუფლებას? რაც შეეხება დინამიკას და რის დაჩქარებასაც ჩვენ გსურს ყველამ, რომ დაჩქარდეს ეკონომიკური ზრდა. საქართველოს ახლახს გამოქვეყნდა სტაბილური ფონდის პროგნოზი, სადაც ძალიან ბევრი ფაქტორი და მაჩვენებელი წამოაყენეს მათ, მათ შორის ეკონომიკური ზრდა 2015-დან 2020 წლამდე, მათ შორის მწყვეტელობით უნარიანობის პარიტეტის მიხედვით ეკონომიკის მაჩვენებლები ერთსულ მოსახლეზე, ბევრი პარამეტრი იქნა წარმოდგენილი, მაკრო პარამეტრი, საქართველოსთან დაკავშირებით. საქართველოს არა მარტო საქართველოსთან დაკავშირებით, მსოფლიოს 150 ქვეყანასთან დაკავშირებით, მათ შორის საქართველოს ანგარიში იყო წარმოდგენილი, სადაც საქართველოს რეგიონში კავკასიის მასშტაბით, შავი ზღვის აუზის მასშტაბით, პოსტსაბჭოთა ევროპის მასშტაბით, ევროპის განვითარებადი და განვითარებული ქვეყნების მასშტაბით. ეს მონაცემი სად არის? ინტერნეტ რესურსია, ხელმისაწვდომი? რა თქმა უნდა, სავალუტო ფონდის ოფიციალურ ვებგვერდზე დეტაბეიზია, შეგვიძლია შეხვიდეთ და იქ ანუ ნებისმიერ მსურველს ეს არის ღია არის. შეგვიძლია პირდაპირ ნახოთ. გთხოვთ განაგრძოთ.
სადაც საქართველოს ეკონომიკა 38 სახელმწიფო შორის, რომელიც ჩვენს რეგიონშია, სადაც ჩვენ რეგიონულად ვიკუთვნით ამ თვალსაზრისით, საქართველოს 2013-დან 2020 წლის ჩათვლით აქვს ეკონომიკური ზრდის ყველაზე მაღალი ტემპი, ყველაზე მზარდი ეკონომიკადაა დასახელებული. ზრდის ტემპი საშუალოდ 5%-ზე დაბალია, ახლა თუ გავითვალისწინებთ 2013 წლის 3.2%-ს, მე ვთქვათ, შემდეგ 4.9%-ს, რომელიც ამ თვალსაზრისით იყო საუკეთესო და ჩვენ და ირლანდიას კონდა ერთდროულად მაჩვენებელია 4.9%. და ჯობნიდი თქვა სხვა ქვეყნებს ეკონომიკური ეს სატრაბახო რამკი არ არის მოცემულობა 2020 წლისათვის საქართველოს იქნება ყველაზე მზარდი იმ 38 სახელმწიფოს შორის რა რეგიონის ეს პერსპექტივაში მე როგორ ვწდები ხო? პერსპექტივაში რატომ უყურებენ ამ პერსპექტივას საიდან აფასებენ ისინი ხო? ვითარება რომელიც შექმნილია საქართველოს სხვა ქვეყნებში და თქვა ეკონომიკური მოქმედებები რომლებიც დაფიქსირებულია გუშინ დღეს სხვა საქართველოში აძლევს საშუალებას საველთო ფონდს რომ ასეთ პროგნოზი გააკეთოს. რა ვითარება დაფიქსირდა რა პრობლემია? ჩვენ ყველაზე მთავარი რაც გსურს, რაც რეალურად გვინდა რომ გაკეთდეს შემოსავლების თვალსაზრისით საქართველოს მიიღოს თქვა დიდი შემოსავალი, ეს არის მისი საექსპორტო პოზიციების გაუმჯობესება მსოფლიო ბაზარზე. ანუ ბატონო მიხეილ, როგორც მოხვდებით, თქვენ მიგაჩნიათ ამ მონაცემებზე დაყრდნობით, რომ ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა არის მზარდი. ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა საველთო ფონდის პროგნოზით არის მზარდი, უფრო მეტად მზარდი, ვიდრე ზუსტად ერთ წუთს აგართმევთ. თქვენ თუ ეთანხმებით არის ჩვენი ეკონომიკა მზარდი დღევანდელი? მე სადაოდარ დასათანხმებელი არავისთან მაქვს, იმიტომ რომ ჩვენ ელემენტარულად ოფიციალური მონაცემები რაც არის, იმის ანალიზი უნდა გავაკეთოთ. საქართველოს მთავრობამ 2015 წლის ბიუჯეტს, როდესაც პროექტი შემოიტანა დასამტკიცებლად, თან მოაყოლა რამდენიმე დოკუმენტი, მათ შორის არის თუ არ ვცდები მომავალი ძლიერი საქართველოსთვის თუ რაღაც ამ ტიპის ქვია, სადაც გაწერილია 2018 წლამდე მთავრობის შეხედულებები, პროგნოზები და ეს შეხედულებები ნიშნავს იმას, რომ მთავრობას კარგად არ აქვს წარმოდგენილი შეხედულება ერთია, მაგრამ მე გეკითხებით რეალური მდგომარეობის რეალურ მდგომარეობას გეუბნებით. ამ ციფრებით манипуლირება, რომ ჩვენ სადღაც რეგიონში ვართ საუკეთესო ზრდისა, ნიშნავს რომ ჩვენ ვართ აი ამ ხელა ეკონომიკა გაქვს, ამას შენ 5%-ით გააუმჯობესებ თუ 8%-ით, ეს არის სრული უპერსპექტივა. ეს არის გზა საბოლოო განუვითარებლობის თქვით. 18 წლის პროგნოზამდე გეუბნებით, ამაზე ჩემი სტატიაც იყო სპეციალურად დანალიზი, რომ 2018 წლის ჩათვლით არაფერი პროგრესული, არაფერი კარგი საქართველოში არ მოხდება ოფიციალური წარმოდგენილი ინფორმაციის მიხედვით. არაფერი კარგი არ მოხდება. ერთი წუთი. რა პრობლემაა? 5.9% ზრდა დაგეგმილი წელს არ იქნება. მომავალ წელს 5.9% ალბათ არ იქნება. რატომ? იმიტომ რომ წლევანდელი წლელი თუ 2%-ით იქნა დასრულებული და ესეც როგორია იცით, ესეც კითხვის ნიშნის ქვეშ არის. ასეთი ნახტომი რომ მომავალ წელს დის ტემპი ორჯერ იქნას ფაქტურად შეუძლებელია. მერე იწყება 16-17, უფრო სწორად 17-18 წლები და იქ არის 5%-იანი ზრდა დაგეგმილი. ეს ერთი. მეორე, მთავარი პრობლემა, რომელიც საქართველოში ეს არის მაკროეკონომიკის ცენტრალური პრობლემა, ეს მე თავის დროზე დღევანდელი ხელისუფლების მესვეურებს აუხსენი, მაგრამ სამწუხაროდ მათ ფიქრობ, რომ კარგად ვერ წარმოიდგინეს, რაზე იყო საუბარი. საქმე რა შეიძლება წლების განმავლობაში სტაბილიზაცია საქართველოში მიღწეული იქნა ძალიან მახინჯი ფორმით. ეს არის ფულის მასის ხელოვნური შემცირება მიწოდებისა და შესაბამისად კურსის ძალიან მაღალ ნიშნულზე სტაბილიზაცია. ფული იყო აბსოლუტურად ხელმიუწვდომელი საქართველოში, იმიტომ რომ მცირე მონეტიზაციის კოეფიციენტი, რასაც ქვია, ანუ ფართო ფულის მასა, ეგრეთ წოდებული M2 მთლიან შიდა პროდუქტზე რომ გაყო, მთელ მსოფლიოში ყველგან არის თითქმის 1:1-ზე. ეკონომიკა რამხელაცა, ფულიც იმდენი ემსახურება. იაპონიაშია განსხვავებული, ბოლო პერიოდში 1.8-ია, თორე 2 იყო, ორჯერ მეტი ფული იყო ვიდრე ეკონომიკა, მაგრამ იქ სხვა სამყაროა, ეს სხვანაირი მენტალიტეტის ხალხია, ხო? როდესაც შენ ეკონომიკას, უმცირეს ეკონომიკას, რომელსაც ჭირდება სუნთქვა, რომელსაც ჭირდება
4.5-ჯერ ნაკლები ფული თამუშავებ. ნიშნავს იმას, რომ გარდა გარკვეული ჯგუფებისა ფული არასდროს არ იქნება ხელმისაწვდომი. 2014 წელი ჩვენ დავამთავრეთ მონეტიზაციის კოეფიციენტით 0.218. აი წელს რა მდგომარეობა ამ ხრივ? წელს მდგომარეობა შეიძლება იყოს, მე 2018 წლის პროგნოზით რომ გითხრათ, მე ეს გადავი ანგარიშე იმ სტატიაში და არის უკვე ძალიან დეტალურად, იქნება 0.288. ანუ პრინციპში თქვენი პროგნოზი არის საკმაოდ პესიმისტური, არა, ჩემი პროგნოზი არ არის, მე კითხვა მეხერხება, გითხრათ სიმართლე, მე შემიძლია წავიკითხოთ ციფრებს შორის შინაარსი, გადავთვალო რაღაცები, მე გადავთვალე ეს ყველაფერი და 2018 წლისთვის მონეტიზაციის კოეფიციენტი იქნება 0.288. ანუ თითქმის 3.2-ჯერ ნაკლები ფული მოემსახურება. ანუ რაც მისასალმებელი ნამდვილად არ არის ამ. არა, საიდან მისასალმებელი? ადამიანები რატომ ვერ ახერხებენ ბიზნესების დაწყებას? ცხადია, ფული არავის არ უნდა დაურიგდეს, ფული კონკურენტულ საუკეთესო ვითარებაში უნდა განთავსდეს ეფექტურ პროექტებში, მაგრამ ფული უნდა არსებობდეს. ის რომელიც იყო და გრძელდება, რომ ბანკში დაატარებენ უამრავ ბიზნესმენს, რომელსაც არ აქვს გავლენის სფეროები და შემდეგ თითქოს საკრედიტო ის რაღაც ბიუროები არ უმტკიცებენ ამ სესხებს, ეს ფორმა, იმიტომ ფული არ არის და ვერც დაუმტკიცებენ ამ სესხებს. ანუ ესე იგი ფული არ აქვს. ბატონო მიხეილ, თქვენთან მექნება ახლა კითხვა, საკმაოდ საინტერესო დეტალებს გაუსვა ხაზი ბატონმა დემურმა. როგორც მან ბრძანა და როგორც მე გავიგე, არსებული მონაცემების გადათვლისთან მიხედვით მისი პროგნოზი არის საკმაოდ პესიმისტური. არსებული მონაცემების გადათვლისთან მიხედვით, ხო? გაუსვა ბატონმა დემურმა ხაზი. თქვენ როგორ აფასებთ ამ ყველაფერს? მით უმეტეს, აი ეს Fitch Rating-ი მოელის, რომ 2015 წელს 20%-ით დაეცემა ექსპორტი, ხოლო მთლიანი შიდა პროდუქტის შემადგენლობაში უარყოფითი სავაჭრო სალდო 14% იქნება 2015 წელს. მაშინ როცა შარშან ეს მაჩვენებელი 9%-ს შეადგენდა, ხომ? მაგრამ მე კიდევ რაზე მინდა გავამახვილოთ თქვენი ყურადღება. ჩვენი წინა გადაცემის სტუმარი იყო საერთაშორისო სავაჭრო პალატის პრეზიდენტი ფადი ასლი, რომელმაც ხელისუფლების ეკონომიკური პოლიტიკა გააკრიტიკა და განაცხადა, რომ ამან განაპირობა ქვეყანაში საინვესტიციო გარემოს გაუარესება, შიდა პროდუქტის შემცირება. აბსოლუტურად არასწორია. ფადი ასლი თამაშობს თავისი აზრით, მე მგონი პოლიტიკას, მას ძალიან მოწონდა ნაციონალური მოძრაობა და ეხლა არ მოწონს აქაური ხელისუფლება. მე ფადი ასლის ადგილზე ასეთ შეფასებებს არ გავაკეთებდი, იმიტომ რომ უბრალოდ მის შეფასებები სწორი არ არის. ეს არ არის საქმიდან გამომდინარე. ფადი ასლიმ ხაზი გაუსვა ასევე იმ რეგულაციებს, მათ შორის სავიზო რეგულაციებს, რომელიც გაატარა. არანაირი რეგულაციები არ გაურთულებია მთავრობას. ეს არის მოგონილი აბსოლუტურად მითხარით რომელი რეგულაციები გაართულა მთავრობა. ის რომ ხელაღებით არ შემოდიან ტურისტები და ამან თურმე იმოქმედა იმაზე შემოსავლებზე. ახლა მითხარით სერიოზულ ქვეყანას, სერიოზულ ადამიანებს შეუძლია საკუთარი ქვეყნის მომავალი დაკიდონ, ტურისტი შემოვა ქვეყანაში თუ არ შემოვა. გიჩვენა კრიზისმა 2008 წლის კრიზისმა უზარმაზარი ტურისტული პოტენციალის მქონე ქვეყნები, როგორც არის საბერძნეთი და ესპანეთი. როდესაც არასწორად, როცა დეფორმაცია ხდება ეკონომიკის სტრუქტურისა, კრიზისის სიტუაციაში ხალხი ვეღარ მოძრაობს და ქვეყნები რჩებიან საშინელ მდგომარეობაში. საინვესტიციო გარემო საქართველოში არაფრით გაუარესებული არ არის, პირიქით, იქ ყაჩაღობა იყო. ყველა განწერული იყო. აქაც ხდება რაღაცები, თუ გნებავთ ის გახმაურებული ფაქტები ბერძენ ბიზნესმენზე, გასაგებია ყაჩაღს რომ მოიყვან სერიოზულ თანამდებობაზე, ის ყაჩაღურად იქცევა, ხომ? ამიტომ ეს არის ერთეული შემთხვევები და ეხლა იმას ვერავინ ვერ იტყვის. დღეს რომ მე ეხლა ადვოკატად არ გამოვდგები, უბრალოდ სწორი რაც არის ის უნდა თქვა. შეუძლებელია დღეს თქვა, რომ ხელისუფლება ბიზნესს ესე იგი ძარცვავს და არა, ეს არის არასწორი ნათქვამი, ეს არის ამიტომ ისმის ძალიან ცნობილი ბიზნესმენების კულუარულ ლაპარაკში და პირველ საბურავში და რა კარგი იყო სახელმწიფოსთვის, ესე იგი ნაციონალური მოძრაობა და სააკაშვილი, ნოსტალგია გაუჩნდათ უკვე და რა ცუდია ეს ხელისუფლება, უუნარო ხელისუფლება. მე აქვე უნდა აღნიშნო, ვინაიდან ერთი კვირის წინ ჩემი სტუმარი იყო ბატონი ფადი ასლი და მას ნაციონალური მოძრაობა ნამდვილად არ შეუქია, ამის ჩანაწერი არსებობს და შეგიძლიათ ნახოთ როგორც ქართული თარგმანით, ასევე ინგლისური საუბარი მიდიოდა ინგლისურ ენაზე გასაგები მიზეზების გამო.
მაგრამ მას ჰქონდა კონკრეტული შენიშვნები, პრეტენზიები და ყოველ შემთხვევაში სამდურავი მარტივ ენაზე რო ვთქვათ, მიმდინარე ხელისუფლების მიმართ. მოდით დავიწყოთ და მე თქვენი აზრი მაინტერესებს ძალიან ბიზნესის ვერ დაწყების პრობლემა, საინვესტიციო გარემო. აი, რა ხდება ამ თვალსაზრისით? აი, ამას წინათ გამოვიდა EBRD-ის ხელმძღვანელი, სადაც რომელიც გადაცხადა, რომ საინვესტიციო თვალსაზრისით საქართველოში კარგი გარემოა, თვითონ აპირებს კონფერენციული ჩატარდეს სერიოზული ბიზნეს ფორუმი EBRD-ის ორგანიზების, სადაც 1500-ზე მეტი ბიზნესმენი ჩამოვა, რომელიც გაეცნობა საქართველოს პერსპექტივებს, თვითონ იმედიანად იყო განწყობილი ევროპის რეკონსტრუქციის და განვითარების ბანკის პრეზიდენტი. რომელიც არ მგონია ვთქვათ ხელზეპირად საუბრობდეს და არ ქონდეს მას მყარი ჩამოყალიბებული პოზიცია და რატო ეწყობა ეს კონფერენცია საქართველოში და არა სხვა, ხო? ეს ერთი ფაქტორი მაგალითად თუ შეფასებას გავაკეთებთ. გარდა ამისა, მართლაც არ არის ამ თვალსაზრისით გაუარესებული სიტუაცია გაუმჯობესებულია. მაგალითად, ეკონომიკის თავისუფლების ინდექსი, რომელიც რეგულაციებს უკავშირდება ზუსტად და ჭარბი რეგულაციის ან ზედმეტის ეწოლის შემთხვევაში გრძნობიერად რეაგირებს ვითარებას ეკონომიკის თავისუფლების ინდექსში, რომელიც Heritage Foundation მასშტაბით აქვეყნებს საქართველოს პოზიციები გაუმჯობესა, მე-11 ევროპაში 22 მსოფლიოში, საამაყოდ სატრაბახოდ კი არა საუბარი, უბრალოდ ვითარება ისეთი, როდესაც ტერორის ეწოლა და ასე ვთქვათ, ის მავნე პრაქტიკა, რაც არსებობდა ბიზნესის მიმართულებით, დღეს პრაქტიკულად აღკვეთილია. თუ ადრე 2013 წლამდე პერიოდში საქართველოს იყო ნახევრად თავისუფალი ეკონომიკის მატარებელი, მათივე შეფასებით, ახლა უმეტესად თავისუფალი ამ თვალსაზრისით და თუ ვარდნას განიცდა ინდექსი 2012 წლამდე, რატო განიცდა მაშინ ვარდნას? ახლა აღმავლობას განიცდის. სატრაბახოდ არ არის საქმე, ეს რეიტინგი არ არის კარგი პურზე რომ გადაუსვას ადამიანებმა და მიირთვას და დანახვდეს, ხო? რეიტინგით ადამიანი და ეკონომიკა ვერაფერს ვერ იზამს. საჭიროა ამ სიტუაციის გამოყენება, ეფექტური გამოყენება. მართალია მილიარდ 272 მილიონი დოლარი შემოვიდა ინვესტიციის სახით, პირდაპირ ინვესტიციების სახით 2014 წელს, ერთ საუკეთესო მაჩვენებელი 2009 წლის შემდეგ. ახლა უნდა წელს უფრო მეტი უნდა გაკეთდეს და მთავრობამ ყველაფერი უნდა გააკეთოს. როგორია ზუსტად ხელისუფლების ხედვა, რომ თუნდაც გამოვიყენოთ ის მდგომარეობა, რომ მდგომარეობაშიც ვართ, რომ რაიმე უკეთესობისკენ წავიდეს, ხო, ქვეყნის ეკონომიკა. დიახ, ხელისუფლების ეს ვითარება, რომელიც შექმნილია ქვეყანაში, ხელისუფლების ბიზნესის ჩვენი, თქვენი და მთლიანი საზოგადოების გამოსასწორებელია. თუ რეგულაციები იქნება კარგი, სწორი, არ იქნება ზედმეტის ეწოლა ფორმა რეკეტი, რომელიც იყო და მთელი წლების განმავლობაში განიცდიდა ბიზნეს სექტორი. თავისუფალ სივრცეში უფრო აქტიურად მოქმედებს ბიზნესი. თუმცა დღეს რეკეტზე იმდენად არ საუბრობენ, დღეს საუბრობენ უფრო მეტად მიღებულ, თქვათ, რაღაც რეგულაციებზე, რომელიც ზღუდავს უკვე კანონით. თითქოს კანონიერი რეკეტია ეს ყველაფერი. ეს ხდება თქვათ, შემოსავლების სამსახური, რომელიც თქვათ ძალიან ბევრ პრობლემას გაზვიადება. გაზვიადება. გაზვიადება, მაგალითად, როცა ვამბობთ, რომ მაგალითად რეგულაციებმა რაღაც საქართველოს სიტუაცია თუ გაუარესა რეგულაციების გამკაცრება, ვითარება, ეს ინდექსებში აისახებოდა, ეს პროგნოზებში აისახებოდა და ეს იქნებოდა ეს ფაქტობრივ მონაცემებში აიპოვებდა სახოს. მაგალითად, თქვენ ბრძანეთ, რომ ძალიან ცუდია და მე ვაკრიტიკებ, როდესაც სავიზუალო სიტუაცია გამკაცრდა ამ თვალსაზრისით, შეიძლება სწორი მიდგომა საკითხისათვის და ვთქვათ, ამ თვალსაზრისით ხელის არ შეშლა ცებრშოლენ ფაქტორზე. მაგრამ მიუხედავად ანუ ბატონო მიხეილ, თქვენც ეწინააღმდეგებით იმ სავიზუალო მდგომარეობას, რომელიც შემოიღეს. ეს მას მეუბნებ, ამას მთავრობამაც კი განაცხადა, როგორც შეცდომა. მაგრამ მიუხედავად ამისა, მისი ეფექტი ეკონომიკაზე არ არის არსებითი. პროფესორს გეტყვით, როცა ჩვენ ტურიზმზე საუბრობთ, მაგალითად, ტურისტული შემოსავლების, ასე წმინდა ტურისტული შემოსავლები, ესაა ეკონომიკური პარამეტრი, რითაც ჩვენ ვითვლით, რითაც ჩვენ ხედავთ, რა სარგებლობა მოიტანა საერთაშორისო ტურიზმმა, ხო? წმინდა ტურისტული შემოსავალი 2013-2014 წლებში ჯამური მაჩვენებელი უფრო მეტია, ვიდრე 8, 9, 10, 11, 12 მთლიანი. ეს მაჩვენებელი და უფრო მეტი ვიდრე 3-დან 11 წლამდე ჯამური მაჩვენებელი მთლიანი. ანუ რეალურად კია ცუდი ფაქტორი. მაგრამ მისი გავლენა არის გაზვიადებული. ასეთი გავლენა მას არ მოუხდენია, იმიტომ რომ არ შემცირებულა ფაქტი მოხდა, რომ არ შემცირებულა. უფრო მეტად გაიზრდებოდა თუ არა, თუ კი სავიზუალო რეჟიმი ასე არ გამკაცდებოდა, ალბათ კი გაიზრდებოდა. ეს კრიტიკის საფუძველი შეიძლება გახდეს, მაგრამ თქმა იმისა, რომ ამ რეგულაციამ რაღაც ისეთი მოიტანა, რომ სადღაც უკუნში გადავედით, ჩამოშალა აწყობილი ეკონომიკა იქნება გაზვიადება. EBRD-ის დირექტორი სამხრეთ კავკასიაში ბრუნო ბალვანერა მიიჩნევს, რომ საერთაშორისო სარეიტინგო სააგენტო ფიჩის მიერ საქართველოსთვის რეიტინგის პოზიტიურიდან სტაბილურისკენ გადაწევა საგანგაშო არ არის, ხო? იზიარებთ თუ არა თქვენ ამ პოზიციას და როგორ მიგაჩნიათ? აი ეს ყველაფერი რომ გადავიწიეთ, ნუ მოკლედ ესე იგი სტაბილურისკენ, პოზიტიურიდან სტაბილურისკენ, რამდენად შეიძლება ამ ყველაფერმა უფრო სწორად იქონიოს გავლენა ჩვენს ეკონომიკურ მდგომარეობაზე?
ჩვენმა სტუმარმა ანალიტიკოსმა ბატონმა დემურ გიორხელიძემ აუხსნელად დატოვა სტუდია და შესაბამისად მე მიწევს დარჩენილ სტუმართან ერთად ბატონ მიხეილ დონდუასთან ერთად განგრძობა ჩვენი გადაცემის მოკლედ EBRD-ის დირექტორის კომენტარზე შევჩერდით ბატონო მიხეილ, რომელსაც მაინც და მაინც საგანგაშოდ არ მიაჩნია პოზიტიურიდან სტაბილურისკენ გადასვლა. თქვენი აზრი პრინციპში ამაზე მოვისმინეთ, რომ ეს პრინციპში არ არის ძალიან საგანგაშო და მით უმეტეს ეს ერთი კონკრეტული სააგენტოს მონაცემებია. მაგრამ სიტყვა სტაბილურიც ურიგო არ არის. სუდ ეფექტს არ იძლევა. უბრალოდ მე მაინტერესებს რა, როგორ შეიძლება ამ ყველაფერმა იმოქმედოს თქვათ პერსპექტივაში ინვესტიციებზე ჩვენი ქვეყანა მაინც ვაღიაროთ რომ სერიოზულად არის დამოკიდებული ინვესტიციებზე ხო? დიახ, ეს რეიტინგის პოზიტიური და სტაბილურობამდე შეცვლა არის კიდევ ერთხელ დაფიქსირება იმის რომ ვითარების გაუარესებას არ ელის სააგენტო და ის მაჩვენებელი მინისტრაც უკვე დაფიქსირებული არის ხელსაყრელი ინვესტირებისათვის. ჩვენ უფრო ნაკლები გქონდა რეიტინგში, მინუს უფრო ნაკლები გქონდა და მაშინ შემოდიოდა ინვესტიციები შეიძლება მეტი, შეიძლება ნაკლები, აქ 2008 წელს უფრო მეტი შემოვიდა ხო ინვესტიცია. შემდგომ დაიწყო კლება და ახლა უკვე ავიდით აღმოვალ ტრენდში. ჩვენ ავიდით აღმოვალ ტრენდში, უკვე 2013 წელს უფრო მეტი შემოვიდა ინვესტიცია ვიდრე 2012-ში, 2014-ში გაცილებით უფრო მაღალი მაჩვენებელი იყო. მაშინ რა განაპირობა პოზიტიურიდან სტაბილურისკენ? სწორედ ეს სწორედ კარგად ახსნეს გარემო ფაქტორებმა. ამიტომ აქ იყო მითითებული, მაგალითად ჩაგეჭერით, რომ ძალიან ბევრი გარემო ფაქტორი იქნა. ძალიან ბევრი გარემო ფაქტორი. რეგიონში მიმდინარე მოვლენები. თუმცა ეს რეიტინგი არ ნიშნავს საინვესტიციო რეიტინგს, ეკონომიკური ზრდის და წარმატების მაჩვენებელი. ეს ერთ-ერთი ფაქტორია. მაგრამ ხომ ახდენს მაინც იმას? არა, ერთ-ერთი ფაქტორია თქო, ერთ-ერთი ფაქტორია არა გადამწყვეტი. ანუ არა გადამწყვეტი. არა გადამწყვეტი ფაქტორია. ახლა პოზიტიურიდან სტაბილურობით შეცვლა არა გადამწყვეტი ფაქტორი იმისათვის რომ ინვესტიცია შემოვიდეს ან არ შემოვიდეს. იმიტომ რომ ჩვენ ზუსტად იგივე რეიტინგი მქონდა 2014 წელს და 1 მილიარდ 272 შემოვიდა. ეს რეიტინგი არ შეცვლა, უბრალოდ წარმოადგენა რომ მისი გაუმჯობესთან დაკავშირებით რომელიც იყო დაფიქსირებული, უფრო უნდა გაუმჯობესებულიყო. ახლა თქვენს რომ არ ველი გაუმჯობესებას, სტაბილურობა შენარჩუნებული იქნება და გაუარესებას არ ველი. ჩვენზეა დამოკიდებული, უკვე ჩვენზეა დამოკიდებული რეალურად გაუმჯობესდება თუ არა შემდგომ მაგას ერთი თვის შემდგომ ან სამი თვის შემდგომ. და როგორია თქვენი ხედვა ამაზე? ერთი ფაქტორი მინდა რამდენიმე ფაქტორი განიხილეს იქ საგარეო სიტუაცია, სადაც ჩვენ ვართ სივრცეში სავაჭრო ვითარებაში აღმოჩნდით სავაჭრო პარტნიორთან მიმართებაში ჩვენ ყველა სავაჭრო პარტნიორთან მოხდა საველთო კრიზისი და ბუნებრივია ჩვენზე ამან გავლენა იქონია. ბუნებრივია თურქეთში ლირა გაუფასურდა, აზერბაიჯანული მანათი, სომხური დრამი, უკრაინა იყო ჩვენი ძალიან ძლიერი პარტნიორი სავაჭრო თვალსაზრისით. არა მხოლოდ რუსეთი, რომელიც შემდგომში შემოვიდა ახლა უკრაინა, რუსეთი, აზერბაიჯანი, სომხეთი უკვე ჩვენ ალყაში აღმოჩნდით თქვათ ეკონომიკურ საველთო კრიზისებისა, რომელიც გავლენა იქონია. თუმცა როდესაც ფიჩმეს რეიტინგი გამოაქვეყნა, ის ერთ რამეს ამბობდა, ვინაიდან და რადგანაც ხარჯები არაა შემცირებული, საბიუჯეტო დანახარჯები არაა შემცირებული, შეიძლება ეკონომიკური ზრდის შენელების გამო ბიუჯეტის დეფიციტი 3.9%-მდე გაიზარდოს. მაგრამ ამ რეიტინგის გამოქვეყნებიდან 2 დღის შემდგომ გამოქვეყნდა მონაცემები, რომელიც მიუთითებს, რომ 3 კვარტალის განმავლობაში საგასახადო შემოსავლები არის გაზრდილი და ეკონომიკის ზრდის ტემპის შენელებას და შენელების პერსპექტივას საგასახადო შემოსავლების უარყოფით და მოქმედი პირიქით გაზრდილია. ასე რომ ბიუჯეტის მიმდინარე კვარტალის ანალიზი ჩვენ გვაძლევს საშუალებას, რომ წარმოვიდგინოთ, რომ ამ ეტაპზე, ამ მიმდინარე სიტუაციის ანალიზიდან გამომდინარე, ბიუჯეტის დეფიციტი არ უნდა გაიზარდოს. თუ კი ფიჩი დარწმუნდება იმაში, რომ ბიუჯეტის დეფიციტის გაზრდის საფრთხე არ არსებობს, შესაძლებელია ის ნეგატივის სტაბილური პროგნოზი ისევ პოზიტიური შეცვალოს, იმიტომ რომ იცით კალეიდოსკოპური სისტრებით ვითარდება მოვლენები, ყოველ დღე სხვა ინფორმაცია ქვეყნდება და მეორე დღეს გამოქვეყნებული ინფორმაცია წინა დღის მაჩვენებელს უკვე გამნეს ხო არ ახდენს, უკვე გამოქვეყნებულია. გასაგებია. თუმცა შეიძლება გააბათილოს, ხო? ხო, შეიძლება გააბათილოს და შემდგომ ეტაპზე, როცა ახალი რეიტინგს გამოაქვეყნებს პოზიტიურად შეცვალოს სტაბილური მაჩვენებელი. თუ კი პირველი კვარტალის რამდენად მოსალოდნელია რომ პოზიტიური. აი როგორც მაგალითად მუდისმა პოზიტიური ტენდენცია ხო დააფიქსირა, იგივე დატოვა რეიტინგი და თქვა, რომ პოზიტიური იქნება რეიტინგი, პოზიტიური პერსპექტივა პოზიტიურად დასახა. ნიშნავს, რომ ელოდება სიტუაციის გაუმჯობესებას. ფიჩი ნაკლებად ელოდება, მაგრამ სტაბილური სიტუაციის შენარჩუნებას ელის. ფიჩის განცხადებიდან 2 დღეში ახალი მაჩვენებელი გამოქვეყნა, რომელიც ბიუჯეტის პარამეტრების კარგად შესრულებას მიუთითებს. ეს ფიჩმა წინასწარ არ იცოდა და შემდგომ გამოქვეყნების
პერიოდში ან ფიჩი ან მუდისი ეს ალბათ გაითვალისწინებს და სხვა სიტუაცია ჩამოყალიბდება. ანუ რეალურად ჩვენ ცხოვრობ ცოცხალ გარემოში, სადაც ყოველ დღე შეიძლება შეიცვალოს სტაბილურიდან პოზიტიურამდე, პოზიტიურიდან სტაბილურამდე გააჩნია გარემოს ცვალებადობის და მიხედვით იცვლება ეს მონაცემები. სხვათა შორის ახლა როცა ექსპორტის შემცირებაზე ჩვენ ვსაუბრობთ, რომ მართლა სერიოზული პრობლემა და სწორად ვახდისული ავტომობილების ექსპორტი იყო წამყვანი ჩვენს ვითარებაში და ახლა ეს უკვე სხვა სასაქონლო ჯგუფები ანაცვლებენ მას, ისე იგივე თხილი, იგივე მინერალური წყლები. როცა ჩვენ DST-ის მასშტაბით შეგვიმცირდა, არა მარტო რუსეთის, უბრალოდ ეს მას შეგვიმცირდა ექსპორტის მაჩვენებლები, იმიტომ რომ იქ სავალუტო კრიზისებია. მიუხედავად ამის ექსპორტ შემცირებისა, ჩვენ მზარდად იზრდება ჩვენი ექსპორტი ევროკავშირის მიმართულებით. მაგალითად 2012 წლიდან თუ შედარებას გავაკეთებ 66%-ია ექსპორტირებას ვახდენთ მაშინ დასავლეთ ევროპის, თქვათ, იმავე ბუნებრივი აი მაგალითად არ მარტო ბუნებრივი რესურსების, აგრარული პროდუქცია, ხა თხილი, საკონდიტრო თხილზე იყო საუბარი. თხილი და საკონდიტრო თხილი უნდა განუვასწრებოდნენ ნაჭუჭგაცილი თხილი, რომელიც საკონდიტრო გამოიყენება. საქართველო არის მსოფლიოში მეორე ადგილზე თურქეთის შემდეგ ნაჭუჭგაცილი, ანუ თხილის გულის ექსპორტის მიხედვით, მსოფლიო ბაზრის 11 ექსპორტის 11% გვიჭირავს და ეს სიტუაციაში ჩვენ ერთულ მოსახლეზე საკონდიტრო თხილის ყველაზე დიდი ექსპორტიორები ვართ, თუ ამას ჩავთვლით მსოფლიო მასშტაბით. ეს თხილზე დამოკიდებული ეკონომიკა, ეს თხილზე ღვინოზე დამოკიდებული, მინერალურ წყლებზე დამოკიდებული და ასე სასაქონლო ჯგუფებზე, აგრარულ პროდუქტებზე დამოკიდებული ეკონომიკა და ექსპორტი, ეს რეალობა, რომლის სწრაფად შეცვლა, შეძახებით შეცვლა შეუძლებელია. აი მაგალითად, ჩვენ ყველას გვინდა რომ მაღალ ტექნოლოგიური დარგები გამვითარდეს საქართველოში, ხო? აი ავტომობილების წარმოება დავიწყოთ, ან რაღაც უფრო მაღალ საყოფაცხოვრებო ტექნიკის და ეს იყო ჩვენი წამყვანი, მაგრამ ეს დღეს და ხვალ ერთი კვირის განმავლობაში ძალიან ძნელად წარმოსადგენია, ბუნებრივად ძალიან ძნელად წარმოსადგენია. ეს ხომ ძალიან მცირე არის, არა? მარტო თხილი სიტყვაზე მარტივი დარწმუნებული ვარ ჩვენს მსმენელს, მაყურებელს გაუჩნდება ბუნებრივი პროტესტი, ხო? ან შეკითხვის სახით, რომ მარტო ღვინით და თხილით ცხოვრება, მით უმეტეს, როდესაც კაპიტალისტურია ქვეყანა და ეს არ არის სახელმწიფოსი, არამედ არის კერძო სტრუქტურების, რამდენად შეიძლება მხოლოდ თხილზე დაამყარო იმედი, ან ღვინის ექსპორტზე, ან მინერალური წყლების, რომელიც ასევე კერძო საკუთრებაშია, ხო, ძირითადად. დიახ, რა თქმა უნდა, კერძო საკუთრებაში უნდა იყოს. და როცა ჩვენ ვსაუბრობთ, ეს კომუნისტური წყობა არ არის, რომ სახელმწიფომ დაგეგმოს და არა, კომუნისტური წყობაში ყველაფერი სახელმწიფოს საკუთრებაში იყო, მაგრამ კაპიტალისტური წყობა შემისწორეთ თუ მეშლება, მე მგონი სახელმწიფოს არ უშლის ხელს, რომ კონდეს რაიმე თავის საკუთრებაში. არ უშლის ხელს, მაგრამ წამყვანი გასაგებია, რომ კერძო სტრუქტურა. ჩვენ საბაზრო ეკონომიკა ბაზარი არ ეგულებთ სიტუაციას. საქართველოს უნდა გადადგეს ქვედა ნაბიჯები ინოვაციური განვითარების მიმართულებით და ინოვაციური განვითარების სააგენტო, რომელიც ახლა ხან შეიქმნა და სერიოზულ ასე ვთქვათ think tank-ების ჩამოყალიბების პროცესში ძალიან სერიოზული ნაბიჯი გადაიდგა თვალსაზრისით, თუმცა უფრო მეტი ნაბიჯი უნდა გადაიდგას და უფრო წინ უნდა წავიდეთ ამ კუთხით და კიდევ ერთი რამეს რა პრობლემა რატო არის მაგალითად დღეს ინოვაციური ტექნოლოგიები საქართველოში განვითარებული ერთ წელს შეშუր ჩამოყალიბდება ინოვაციური ტექნოლოგიის განვითარებას სპეციალისტები ჭირდება სპეციალისტებს რომელსაც ექნება შესაბამისი ცოდნა თუ ხდება გადამზადება ან მომზადება სპეციალისტებს ძალიან საინტერესოა ხო გადამზადებით ეს პრობლემა ვერ მოგვარდება ამას ჭირდება ახალი ცოდნის მიღება. ჩემი ერთ-ერთი კითხვა სწორედ მაპატიად გაგაწყვეტინეთ ამაში მდგომარეობს რომ იყო იქ საუბარი რომ აკლია კვალიფიციური მუშახელი რომელთა შემოდინებას შეწყდა ახალი რეგულაციების სავიზო რეგულაციები გულისხმობა შედეგად უცხოეთიდან ანუ რა სპეციალისტები გვაკლია ასეთი ბატონო მიხეილ ვინ შემოდიოდა ასეთი მცოდნე და ახლა რომ აღარ შემოდის ამიტომ დავიხიეთ უკვე გამუდმებით უცხოელი სპეციალისტების შემოყვანას ჩვენივე მოსახლეობა რომ გადავამზადოთ კვალიფიციური სპეციალისტების შემოდინებას არანაირი პრობლემა არ შექმნია იქ სავიზო რეჟიმი კვალიფიციური პერსონალთან დაკავშირებით არ იყო მიღებული ეს ერთი სხვა რამე მინდა თქვა იმისათვის რომ შექმნა მაგალითად წარმოვიდგინოთ რომ საქართველოში რომ შეიქმნას მაღალ ტექნოლოგიური საწარმო მაღალ ტექნოლოგიური სპეციალისტები ჭირდება თვალსაზრისით ხო ამას ჭირდება სერიოზული ცოდნის მიღება თუ ჩვენ მივცემთ განათლებას და შევქმნით რამდენიმე 1000 ადამიანს მოვამზადებ თვალსაზრისით მივცემთ 6 წლიან განათლებას რაც კარგ სპეციალისტად ჩამოყალიბდება და არა მუშად იქ ჩვენ ადრე ფსიქოლოგიაში დარჩენილი გვაქვს რომ ქარხანაში მუშაობს არსად დღეს ქვეყანაში მაღალ ტექნოლოგიურ ქარხანაში ასე თქვა სიტყვაც ისეთი ძველი რობოტიზებულია ყველაფერი და მუშები არ მუშაობს სპეციალისტი მუშაობს და სპეციალისტები მაღალი რანგის და დაბალი შეიძლება უმაღლეს განათლება არ ქონდეს მაგრამ ის მაღალი დონის სპეციალისტია ამ მაღალი დონის სპეციალისტის მაღალი დონის მომზადება ჭირდება მაგრამ პრობლემა რაშია თუ კი ჩვენ ჩავდებთ ფულს ახლა დღეს
ინვესტიციებს გავაკეთებთ განათლების სექტორში მაღალტექნოლოგიური სპეციალისტები გამოვიდეს და პარალელურად არ შეიქმნება კომპანია, რომელიც ასეთ პროდუქტს შექმნის, სახელმწიფო ხარ შექმნის ამ პროდუქტს უნდა შემოვიდეს, ხო? მოხდება ის, რომ ერთი კითხვა გამიჩნდა ბატონო მიხეილ, არა ყავს ჩვენი სპეციალისტები, მაღალი ტექნოლოგიების სპეციალისტები, ჩვენ გვაქვს ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტი, ჩვენ გვაქვს პოლიტექნიკური უნივერსიტეტი, ძალიან ბევრი კარგი კერძო როგორ საერთაშორისო განათლებაც აქვს თუნდაც ინოვაციურ ტექნოლოგიებში. ამთავრებს ძალიან ბევრი უცხოეთში, დასავლეთ ევროპაში, ამერიკის შეერთებულ შტატებში, ხო? არა საკმარისია. მე რიგრჩება. ანუ არა საკმარისია. საკმარისია რატომ? როცა მაღალი დონის სპეციალისტი მიიღებს განათლებას, ტოვებს საქართველოს და მაგალითად ბევრი ხომბრუნდება. რა? ხომ და დახტეს მას აქ კომპანია, სადაც თავის სპეციალობით იმუშავებს. აი მაგალითად ნანოტექნოლოგიების სპეციალისტი საქართველოში მივცეთ და ნანოტექნოლოგიების ძლიერი სპეციალისტი გამოვიდეს, ხო? საქართველოში დაიწყებს მუშაობას. მეორე დღესვე წავა გერმანიაში, წავა ამერიკის შეერთებულ შტატებში, წავა იაპონიაში და დაიწყებს მუშაობას. ასე რომ ეს იმდენად რთული პრობლემაა თქო. იმდენად რთული პრობლემაა, რომ მაგის კომპლექსური გადაწყვეტა ჭირდება. საინვესტიციო შემოდინება უმაღლის განათლების სფეროში, სადაც ცოდნის გაღრმავა და ახალი ცოდნების მიწოდება მოხდება და პარალელურად იმ კომპანიის შექმნა, სადაც ეს მომზადებული პერსონალი ეგრევე დაიწყებს მუშაობას. თუ ეს სინქრონში არ მოხდა, ერთი მიმართულების განვითარება, სპეციალისტების გარშემო შეუძლებელია, სპეციალიზაციის გაზრდა თუ საწარმო არ გაქვს, twin-ების გადნებას გამოიწვევს. ეს გასაგებია. რასაც ჩვენი სახელმწიფო აი ზუსტად ამ ორი პრობლემის სინქრონში გადაწყვეტის. ძალიან საინტერესო არის იდეა, რომელიც სერიოზულად მუშავდება ესე მაღალ ტექნოლოგიური უნივერსიტეტის ჩამოყალიბებასთან დაკავშირებით. ასე როგორც არის პოზიცია. ტექნოლოგიური უნივერსიტეტი გაიგივებული იყო შენობასთან. აი მაგარ შენობას თუ ავაშენებ, კარგი აუდიტორიები, და ცუდი აუდიტორიები, ის არის უნივერსიტეტი. არა. მაღალ ტექნოლოგიური უნივერსიტეტი არის 200 პროფესორი. 200 პროფესორი, სპეციალისტი და ლაბორატორია, რომელიც აქ ჩამოდიან და იწყებენ მუშაობას. სწორედ ამ მიდგომით მიდის ახალ დღეს ვითარება, იმიტომ რომ კერძო ჯგუფების სახელმწიფო ჯგუფებიც ამ მიმართულებით მუშაობენ, რომ შექმნან ისეთი პრეცედენტი, რომ საქართველოს შექმნას მართლაც რეგიონალური მასშტაბით ძალიან ძლიერი ტექნოლოგიური უნივერსიტეტი, რომელიც სპეციალისტებზე იქნება დაფუძნებული. რამდენ ხანს შეიძლება რომ გახორციელდეს? ძალიან მალე შეიძლება გახორციელდეს. ყველა საუკეთესო პერსპექტივაში. 2 წელიწადში. შეიძლება 2 წელიწადში გახორციელდეს. ეს არა, იმიტომ რომ მიდგომა სტრატეგია შეცვლილი. ადრე იყო სტრატეგია ასეთი, შენობას ავაშენებ და იქ განვათავსებ რაღაც ეს შეუძლებელია. მე როგორც მივხვდი, საქმე ეხება არა იმდენად შენობას და პრობლემა არა იმდენად შენობებში და აუდიტორიების თქვა განათებაში, არამედ სპეციალისტებს, რომლებიც ჩამოვლენ, რომლებიც ცოდნას გადაცემენ, რომლებიც მოამზადებენ ლაბორატორიებს, სადაც სამეცნიერო საქმიანობა განხორციელდება. ამ კუთხით საერთო ნაბიჯი იყო გადადგმული და სწორედ ამის გამო ნებისმიერი დაპირება და თქმა იმისა, რომ საქართველოში უნდა აშენებულიყო რაღაც უნივერსიტეტი იყო არასწორი, იმიტომ რომ კი ბატონო, მოდი დავუბრუნდეთ ღევანდელობას. უნივერსიტეტისთვის არ გამოდგებოდა რეალურად რომ ვთქვა. და არანაირი გეგმა და არანაირი მონახაზი, არანაირი კაპიტალ დაბანდება, ან ვთქვა საპარტნიორო ხელშეკრულებაც კი, რომელიც დაადასტურებდა იმას, რომ რომელიმე მხარე მზად იყო თავისი პროფესორები მოევლინა საქართველოში იქ დაიწყოთ მუშაობა. აი ასეთი მემორანდუმის დონეზე კი არ იყო გაფორმებული. ძალიან ცუდია და იმედია რომ ეს ყველაფერი მოგვარდება, მაგრამ რომ დავუბრუნდეთ აი ამ რეალობას, რომ დავუბრუნდეთ ბატონო მიხეილ აი ამ რეალობას, მე ესეთი კითხვა მქონდა. აი რამდენად შეიძლება ანუ Fitch Ratings ამ შეფასებამ გავლენა მოახდინოს საქართველოს ისედაც მყიფე ეკონომიკურ იმიჯზე და რამდენად შეიძლება ამან უშუალოდ ინვესტიციებზე იქონიოს გავლენა. მე ვერ ვიტყვი რომ საქართველოს იმიჯი არის მყიფე. ჩვენი მდგომარეობა ეკონომიკა არის სუსტი, მაგრამ იმიჯი არ ამყიფე. ბოლო გამოქვეყნებული დოკუმენტი სავალიდო ფონდისა, რომელიც საქართველოს ეხება. ხომ არა, ხომ შემცირდა ინვესტიციები საქართველოში? Winds of optimism-ის ქარები, ასეთი დასახელებითა საქართველოში ბოლოს როცა საქართველოს მიუძღვა სავალიდო ფონდი. საერთაშორისო სარბიელზე საქართველოს მიმართულებით არ არის პესიმისტური სიტუაცია. ანუ არ შემცირებულა ინვესტიციები? ინვესტიციები გაიზარდა $1.272 მილიონი ინვესტიცია შემოვიდა 2014 წელს, რომელიც ერთ-ერთი საუკეთესო მაჩვენებელია 2009 წლიდან დღემდე. და ეს მზარდი ტენდენცია, მიუხედავად იმისა, რომ საუბარი იყო ინვესტიციების შემცირების რისკზე, პირიქით, გაიზარდა. რეალურად ეს როგორ აისახა ცხოვრებაზე? რეალურად ეს ცხოვრებაზე უნდა აისახოს. უნდა აისახოს რამდენ ხანში? ფაქტია რომ უჭირს, ამას ყველა ვაღიარებთ. უნდა აისახოს, ჩვენ ეს უნდა ვიგრძნოთ ეს წელი 2015 წელი არის ეკონომიკური ტემპის შენელების წელი. შეიძლება უფრო მაღალი და მე მოველი რომ უფრო მაღალი ტემპი დაფიქსირდება ვიდრე სავალიდო ფონდის მოგზაურებული პროგნოზი 2%. თუმცა ის ფაქტორი BRD-ის კონფერენცია ჩვენ დატარდება და 1500 2000-მდე ბიზნესმენი საერთაშორისო ორგანიზაციის წარმომადგენელი ჩამოდის ვითარების გასაცნობად. არის კარგი პერსპექტივა.
რათა ჩვენ დღეს ამ წელსვე დავინახოთ წლევანდელი წელი. ეს წელი არის პრაქტიკული მოლოდინის წელი და არა თეორიული. ძალიან გადამწყვეტი წელი. არა მხოლოდ ფურცელზე? არა მხოლოდ ფურცელზე, ძალიან გადამწყვეტი წელი, კარგი პერსპექტივით დასანახად. ჩვენ დღეს მინდა ყველაფერი, მეც მინდა დღეს ყველაფერი და თქვენც გინდა დღეს ყველაფერი, რომ დღესვე იყოს მოწესრიგებული, მაგრამ თუ კი დავინახეთ, რომ დღეს დაიწყო ძალიან საინტერესო აღმასვლა, თქვათ, იგივე ინვესტიციების თუმცა 3 წელია ქართული ოცნება ხელისუფლებაში მოსული. მოსვლის დღიდან წინასაარჩევნო და საარჩევნების პერიოდშიც გვპირდებოდა ეს ხელისუფლება, რომ ერთ წელიწადში ჩვენ ვიგრძნობდით საგრძნობ, ასე ვთქვათ, გაუმჯობესებას, წინსვლას ეკონომიკურს, მე აღარაფერს დაპირებულ ხარჯზე, მაგრამ კი, უკვე 3 წელია. მესამე წელიწად დაიწყო. მესამე გუშინ ხომ არ დაიწყო ეს მესამე წელიწადი? ოღონდ მე რამითა ვთქვათ, ერთი არის პროგნოზი, ერთი არის ვთქვათ დაპირება, მეორე არის პროგნოზი. როდესაც პოლიტიკური ორგანიზაცია აკეთებს პროგნოზს, სავალუტო ფონდი აკეთებს პროგნოზს, ობამა აკეთებს პროგნოზს, მერკელი აკეთებს პროგნოზს, ერდოღანი და ასე შემდგომ. მე გეტყვით, რომ სოფლიოს ქვეყნების უმეტესობის ხელისუფლებათა ეკონომიკური პროგნოზები არ გამართლა. ამ წელიწადში 3 წელს განმავლობაში არ გამართლა. ისინი უფრო მაღალ ტემპზე ელოდებოდნენ და უფრო შემცირდა. თუმცა პრეზიდენტების ქვეყნებში ცხოვრების დონე არ არის ისეთ მდგომარეობაში როგორც ჩვენ. გასაგებია, მაგრამ ეს სხვადასხვა საკითხია, იმიტომ არა რომ მათ იწრუეს. მერკელს არ უწრუია და არც მაგალითად ევროკავშირის წევრ სახელმწიფოების ხელმძღვანელებს, არც ერდოღანს და არც ჩვენს მეზობლებს. მათ შეგნებულად კი არ თქვეს თქვილი რომ მაგალითად უფრო მაღალ ტემპზე ელოდნენ. სავალუტო ფონდმა როდესაც მაღალი გზის ტემპები გამოაქვეყნა წინა წელს მაგალითად მთელი მსოფლიოს მასშტაბით, მან კი არ იწრუა. უბრალოდ პროგნოზი დადო და ვითარება შეიქმნა ესეთი გარემო სიტუაცია, რომელსაც ამ მისი განხორციელების საშუალება არ მიეცა. ამიტომაც ერთია ჩვენ განვასხვაოთ დაპირება პროგნოზისაგან. თუ პროგნოზში მთელი მსოფლიო ცდება, ამ შემთხვევაში ობიექტური მიზეზები უნდა ვიწიოთ, რა მოხდა მსოფლიოში. ჩვენ ვერ ვიქნებით თეთრი ყვავები დამოვარდნილი კონტექსტიდან და რაღაც სასწაულს ვერ გავაკეთებთ ისეთ თემ მსოფლიოს რო გაუკვირდება და ყველა ქვეყანას რო ვაჯობებთ უცებ არაფრის გამო. ერთ ნიუანს მინდა ხაზი გაუსვა და ბოლო კითხვასაც დაგისვამთ. დიახ. ქვეყნის ეკონომიკური და პირდაპირ დაკავშირებულია რეგიონის ეკონომიკურ დაცემ. თუ რეგიონის განვითარებისათვის ხელსაყრელი პირობები, მაშინ ქვეყანა იზრდება, თუ არა ხელსაყრელი ქვეყნის დისტემპი ნელდება. ამ დროს ნებისმიერ შემთხვევაში უნდა ეცადოს ქვეყანამ, რომ რეგიონის მასშტაბის ლიდერი იყოს ეკონომიკური ზრდით. და მის წარმატებაზე მხოლოდ ამ დროს შეიძლება ვისაუბროთ. მაგალითად, ჩვენ 2003 და 2007 წლამდე ქონდა მაღალი დისტემპი 2007 წელს 12%. ჩვენ მაშინაც არ ვიყავით ლიდერები. აზერბაიჯანი გჯობდა, სომხეთი გჯობდა. და რატო გჯობდა ისინი? იმიტომ რომ ხელსაყრელი გარემო იყო ეკონომიკური ზრდისათვის და ჩვენც ამ ზრდის ფარგლებში მივდიოდით. ჩვენ განსაკუთრებული არ ვიყავით. როდესაც ეკონომიკური ზრდის ტემპები შენელდა, ჩვენც ამ შემთხვევაში არც ვიყავით ზრდის ლიდერები, ჩვენც ერთ-ერთ საშუალო პოზიციაზე ვიყავით. 2013-დან 2020 წელს ჩაგვიდა სავალუტო ფონდის პროგნოზი. საქართველოს მიმდინარე ეკონომიკური ზრდის ტემპების შენელების ამ სოფლიოს მასშტაბით, ევროპის ჩვენი რეგიონის მასშტაბით, ყველაზე კარგი მაჩვენებელს აფიქსირებს. რატომ? სავალუტო ფონდს უყურებს ვითარებას და ხედავს, რომ საქართველოში განხორციელებული ნაბიჯები, რეფორმები და ასე შემდეგ ბიზნესის განთავისუფლების პროცესისგან გვაძლევს საფუძველს, რომ ყველა ქვეყანასთან შედარებით უფრო მეტად გავიზარდოთ. ამას აფიქსირებს სავალუტო ფონდი. რაც მისასალმებელია, მე პროდიუსერი მანიშნებს ახლა რომ ჩვენთვის განკუთვნილი საეთერო დრო იწურება, მაგრამ ეს კითხვა რომ არ დავსვა, ასე ვთქვათ, ვერ დაგემშვიდობებით ისე. პრეზიდენტის სასახლეზე მინდა გკითხოთ, რომელზეც მიმდინარეობს ეს დაუსრულებელი ლაპარაკი, მე მაინტერესებს. ასეთი ძვირი ჯდება ამ რეზიდენციის შენახვა, რომ და ასეთ დარტყმას აყენებს ის ქვეყნის ეკონომიკას, რომ ეს თემა ამდენ ხმაურად და პრეზიდენტის, მოდი ასე ვთქვათ, გამოსახლებად ღირდეს? არავინ არ ვიღებს ეს გამოსახლებას, საუბარი იყო იმაზე, რომ თავდაპირველად როგორც კი არჩიეს პრეზიდენტად, იქამდე იყო დაწყებული პრეზიდენტის რეზიდენციის მშენებლობა წინა ხელისუფლების დროს. იმ რეზიდენციის მშენებლობა წინათ იყო დაწყებული. გაგრძელდა მშენებლობა თუ რემონტი? მე როგორც ვიცი, ეს არის ძველი შენობა, უბრალოდ რემონტი მისული იყო იმ სტადიაზე უკვე, იმიტომ რომ ეს ადრინდელი პროცესი იყო, ხო? იქ იმ სასახლეში წინა ხელისუფლების წარმოდგენით პრემიერ-მინისტრი უნდა განთავსებოდა ყოფილიყო თავისთავრობით და პრეზიდენტი გადმოვიდოდა ათონელზე წინა ხელისუფლების წარმოდგენით, როგორც მე მახსოვს. იმიტომაც შენდებოდა. შესაბამისად, ეს შენ თავიდანვე პატრონო მარგულაშვილიც განაცხადა, რომ დიახ, მას არ სურდა იქ შესვლა და სხვა რეზიდენციაში ყოფნა. დაიხარჯა 26 მილიონი ლარი, შეიქმნა რეზიდენცია. თუ არ გადავა მარგულაშვილი ჩვენი პრეზიდენტი რეზიდენციაში, არავინ ძალიან არ გამოასახლებს. ნუ შეიძლება გული დაგწეს, მაგრამ ასულს არ დაწეს, მაგრამ ეს არა თავად პრობლემა, მაგრამ სხვა პრეზიდენტი ხო იქნება, სხვა პრეზიდენტი იქნება გამოსაყენებელი. თავი რა რაციონალური გამოყენება ნებისმიერი შენობა ნაგებობის.
აი მაშინ რა ხდება? რატომ არ გადადის თუ კი თავიდანვე იყო ეს ყველაფერი შეთანხმებული და რემონტის დასრულებას ხა ველოდით მთელი ქვეყანა. ხო, უსტაურ სიტუაცია არავინ გამოსახლებას მისას არაპირებს, არავის არ უთქვამს, რომ უნდა გამოასახლო ძალით. უბრალოდ აშენებულია რეზიდენცია და შეთავაზეს გადასვლა მისივე დაპირებისამე. მან ხო თქვა, რომ არ შევდივარ ამ რეზიდენციაში ბუდი არა. ისე პრეზიდენტს ხომ აქვს უფლება, რომ თვითონ გადაწყვიტოს რომელ რეზიდენციაში იყოს? ამ თვალსაზრისით საკანონმდებლო კანონმდებლო როგორც მე იურისტი არა ვარ და როგორც მე ვიცი მოწესრიგებული არაა იმ თვალსაზრისით რომ ქონების მართვის თავრობის როგორც მახსოვს ხელისუფლებას შეუძლია ეს ყველაფერი ასე ვთქვათ მიუთითოს განსაზღვროს, მაგრამ პრეზიდენტს არ შეუძლია განსაზღვროს. ხო, წარმოვიდგინეთ პრეზიდენტმა რომ მოინდომეს საფუძვლად თქვენს ოფისში ბინის დადებანი ჩემს სახში ან ნებისმიერ სახელმწიფო დაწესებულებაში მას ხო არ შეუძლია თვითონ უნდა შეიჭრას და იქ დაიწყოს ხოლმე ვიღაცამ ხო უნდა განსაზღვროს ეს თქვენი ადგილია პარლამენტის შენობა თავრობის შენობა ვთქვათ პრეზიდენტის ამის განსაზღვრელი მთავრობა არის თუ რომელი დაწესებულება სადღაც აღმასრულებელი ხელისუფლებაა განსაზღვრელი თუ რომელი დაწესებულებაში რომელი სტრუქტურა ფუნქციონირებს ზოგადად ასე მაგრამ ვაწყდებით CGU-ს თუ რა ხდება გულწრფელად რომ პასუხობ ბატონო მიხეილ ღირს ეს ყველაფერი აი ამად რომ ამ ყველაფერმა მიიღო კომიკური სახე დამეთანხმებით ხო მე არ ვიცი კომიკური სახე მიიღო თუ არა უბრალოდ ფაქტი მოხდა ასეთი აშენეს რეზიდენცია შეთავაზეს პრეზიდენტმა უარი თქვა გული დასწრა მთავრობას და დასრულათება და მე ჩვენ საუბრობთ ავტობუსზე გამწვადი თუ გინდა რომ კომიკური სახე არ ქონდეს ამდა ვისაუბროთ ჩვენ იმიტომ რომ ესეც სრულიად სიმართლეა მაგრამ ანუ დასრულდა ეს თემა თქვენ ბრძანეთ ანუ დასრულდა არა დებატების დროს ეს შენობა ესე უნდა იდგეს ახალი გარემონტებული შენობა სანამ ახალი პრეზიდენტი არ გვეყოლება ფაქტობრივად არავინ გადავა ამ შემთხვევაში მეტი სხვა გზა არ გვაქვს გარდა იმისა რომ შევთავაზოთ თავრობამ შეთავაზოს და მან მიიღოს გადაწყვეტილება ალბათ რაღაც ლოგიკური დასასრული დასრულდება ან პრეზიდენტს გადაეცემა ან სხვა სტრუქტურა შევა ან პრეზიდენტი გადავა მოკლედ ეს მოგვარდება როგორმე ეს არა მთავარი პრობლემა აი ასეთი არის ეკონომისტის და 20-30-ის წევრის მიხეილ დონდუას აზრი ამ თემასთან დაკავშირებით დავიწყეთ ორი სტუმრით და ვამთავრებთ ერთი სტუმრით ჩემს გადაცემას მე რა თქმა უნდა დიდ მადლობას მოვახსენებ მას იმისაც რომ დარჩა ბოლომდე ჩემს გადაცემაში ეს აქტუალური თემაა მე ლევანინა სარიძე ვარ გემშვიდობებით უკვე მომავალ პარასკევამდე და რაც მთავარია ყველაზე დიდი მადლობა მინდა ჩვენს მაყურებელს მოვახსენო რომელიც აი 45 წუთის განმავლობაში იმყოფებოდა სტარვიზიაზე და უყურებდა აქტუალურ თემას მე საუკეთესო სურვილებით გემშვიდობებით